აბა წავედით მე და ბატა სკოლაში. ბატა დეჭკანეთი ყავი, ხო? მე არ მივდივარ სამსახურში დღეს. რატო ხომ შუდობაა? კი, რაღაც ანგარიში დასაწერი. ჩემო თახში შევა დავწერე იქ მირჩევნია და ნათიას მიდის მარტო იქნები. კარგი. დილამშვიდობისა. ნათი, სად მიდიხარ? დღეს ჩემი სტახანოვანი დაქალები მოდიან შოპინგზე აქეთ. დავხვდები არ დაიბნენ. კაი. ათო. შენ არ მიდიხარ დღეს არსად? დღეს არ მაქვს რეპეტიცია. რაღაც თქვენი ანსამბლი ამ ბოლო დროს ძალიან იშვიათად რეპეტიციობთ. რაღა რეპეტიციები გვინდა? საუკუნეებია ქართული ხალხი ამ სიმღერებს უღერით. სისხლში გვაქვს უკვე გამჟდარი. რა ვიცი, რუსთავი და ერისიონი სულ რეპეტიციობენ და. ჩვენ ანსამბლი მამაპაპური ვართ, ნათი. ნიჭიერები და ზარმაცები. ხო და ზარმაცები რომ ხართ, იმიტომ გაქვთ კონცერტი თვეში ერთხელ. არაა მეტი კონცერტი, უჭირს მოსახლეობას და რა ვქნა? მაინც შეგიძლია მეტი იმუშაო რა. კონცერტია მღერი ვარ. რეპეტიცია რეპეტიციო. მეტი რა გავაკეთო? მოიფიქრე რამე. მაგალითად ბავშვები აიყვანე და ამეცადინე ხალხურ სიმღერაში. კარგი რა, ნათი, უსმენო ბავშვების ღრიალის ნერვები მაქვს ახლა მე. სოლო კარიერა გაიკეთე. სოლო კარიერა კი კარგია, მაგრამ იცი რა ძნელია სოლო კარიერის გაკეთება ხალხურ სიმღერებში? მთელი ფოლკლორი ხმებშია დაწერილი. ქალაქურები იმღერე შენს. ქალაქურებსაც ხმებში გაშლა ჭირდება. დათვარჩვაძის სიმღერებს სვარ ჭირდება გაშლა. რაღაცა ძალიან მოგწონს შენ ამ დათვარჩვაძის სიმღერები. კაი სიმღერები აქვს. ნერვები არ მომიშალო ახლა? რატო უნდა მოგიშალო? გიჟი ხარ? ჩემ ცოლს რო სხვისი სიმღერები მოწონს, გიჟიც ვარ, გადარეულიც ვარ და შეურაცხადით სასამართლო ექსპერტიზის დასკვნით. ძალიან საყვარელი ხარ ეჭვიანობას რომ თამაშობ. არაფერსაც არ თამაშობ. ქართველი კაცი ეჭვიანი უნდა იყოს. ქალი? ქალი კდება მოსილი. ოდო, სახში ხარ? მე ხოიც უსახში ვარ. ძალიან კარგი რომ სახში ხარ, საქმე მაქვს შენთან. გავიდეთ? არა, ვიყოთ. მაგრამ გავიდეთ. კარგი. რა ხდება ვანიკო? ახმარება მჭირდება შენ. მარტივი თუ რა პრობლემაა? მარტივი არ არის, მაგრამ იაფია. რა დამიჯდება? ორი თეთრი. ბაზარი არა. ერთი მესიჯი გამაგზავნე რა. ვისთან? რა მნიშვნელობა აქვს? თუ არ აქვს მითხარი? ბიჭო, თუ არ იცი ვერ ჩაუშეფო, არ გაგიგია? იმანიშნე რაზეა ბაზარი. ერთი მესიჯი გამაგზავნე რა. შენ ტელეფონი რატო არ აგზავნე? ანგარიშზე არა მაქვს. მე кайფები? არა. კაი გეტყვი. მეტყვი აბა რა სიზა. ერთ გოგოსთან მინდა მესიჯი გავაგზავნო. ვისთან? ერთი არა. ქეთუსა იცნობს? კი და მაგია პრობლემა. ეჭვიანობს ხო? ბიჭო, ქეთუსა ყველაზე ეჭვიანობს. საბაბს აძლევდა იმიტომ ეჭვიანობს. ბიჭო, ერთი პერიოდი არ ვაძლევდი, მაგრამ მაინც ეჭვიანობდა. მე რა მივხვდი რომ ევასება ეს ეჭვიანობა რა. და ეხლა ხანდახან ვაეჭვიანებ ხოლმე. რო გაუსწორდეს რა. და ეხლა იმიტომ გინდა მიწერო ვიღაც გოგოს მესიჯი რომ ცოლს გაუსწორო, ხო? გაგიკვირდება და კი. ახსენი აბა. ბიჭო, ერთი გოგოა რა, ქეთუსას ჩერეს დაკანი. მე? მე ფრენდებში ყავს Facebook-ზე. მე მაგას უნდა მივწერო რა. რომ არასწორად გამიგე და ჩვენ შორის არაფერი არ გამოვა. всё რა. ეგ შენ ტელეფონით მიწერე. არ გამოვა უთო. აი, ყოველწუთში მიმესიჯებს რა. და მე პასუხს ვერ ვაძლევ. რატო? ბიჭო, ქეთუსა მიმოწმებს მესიჯებს. და ჩემგან მიწერილი რომ ნახოს, მაგრა გაუტყვება რა. ხო, მაგრამ როწერ არაფერი არ იქნება თქო. არ გამოვა უთო. იფიქრებს ეგ რამე სხვა არ ნიშნავსო, შეფარვით. შენს დააიგნორე რა. არ გამოვა უთო. აი, ყოველწუთში მიმესიჯებს რა. მანიაკია შობელძა. ანუ გინდა რომ ჩემგან მიწერო და შენ შეგეშვას. რა ნიჭიერი ხარ? ნიჭიერი ხარ გამოხვა. კარგი, ახლა ნუ მე кайფები. მაძლევ ტელეფონს. ჯერ უნდა გავარკვიო რა ურთიერთობა გაქვს იმ ხალხთან. არაფერი ვაფშე. აპარატო გემისიჯება. ბიჭო, ერთხელ სტატუსი დავილაიქე რა. მოწყენილი ვარო თუ რაღაც ეგეც წერდა რა. მე ჩემ ვოლზე შემოვიდა და ჩემი ფოტო დაალაიქა. ეგრევე დავწვირო ევასები რა. დალაიქებით როგორ დაწვა? ბიჭო, თურქეთის ალბომი მაქვს დაშიარებული რა. დასვენებლად რო ვიყავით. 150-დან ერთი ფოტო დაალაიქა რა. მარტო რო ვარ, ქეთუსას გარეშე. მოყურე შენ.
მერე ერთხელ თვალი ვიყავი და მივწერე რა ლამაზი ხარ მეთქი. ეგ იყო და ეგ რა. მე იმან რაო? იმან ჯერ გამლანძღა, მერე 2 დღე არ მელაპარაკებოდა, მერე ისევ გამლანძღა, მერე მომწერა ამაფორიაქეო, მერე ისევ გამლანძღა და 2 დღე არ მელაპარაკებოდა და მერე ეხლა მომენატრე და შევხვდიო რა, როგორც ხდება ხოლმე რა. მე შეხვდი? ვის ბიჭო? გაგიჟდი? ეგ მაგარი აპასტრინაშა. ვანიკო, აბა რა პრობლემაა? ოთო პრობლემა ისაა, რომ ჩემი მობილური გაიგო და მიმესიჯებს გაუთავებლად. Facebook-ზე რომ მიწერო რომ შეგეშვას, წაშალა გვერდი. აბა დაგერხა. ერთი მესიჯი გამაგზავნინე რა. აუ დაიკიდე რა. ვერ დავიკიდე, ოთო. იმდენი მესიჯი მომდის, ქეთუსე უკვე ეჭვობს რაღაცას. მე რა, ქეთუსე მაინც ყველაფერს პატიობს და ამასაც შეგინდობს. კი შემინდობს, ოთარ ძმაო, მაგრამ შენდობის ტარიფები აქვს მომატებული უსაშველოდ. ისე როგორ გაძვირდა ცხოვრება ამის დედავატირია? არ მითხრა კაცო. ვანიკო, ისე ძმურად რა. დაფიქრდი, ანგელოზივით წოშვილი ხარ. არ დამიწყო, ეხა ჭკვის სწავლება რა. თუ სიკეთე გინდა, ჩემთვის გამაგზავნინე ეს მესიჯი. რომ გაგაგზავნინო, გამოდის რომ ხელს გიწყობ ოჯახის დაგრევა. პირიქით. შენარჩუნებაში. ნათი ამას ისე გაიგებს როგორც მეგეული. ნათია ვერაფერს ვერ გაიგებს და კითხულობს შენს მესიჯებს. ქეთუსემ რო უთხრას? ქეთუსეც ვერაფერს ვერ გაიგებს. სახიფათო თამაში. ლუც ვიკისრებ. მარტო ლუც? თევსაც. როდის? კვირას. შაბათს. მაიტა ტელეფონი. მაიცა. მიკარნახე და მე დავწერ. 533 23 22 1. ეხა დაწერე. თინია. რა თინია? თინია ქვია და სახელი არაა საჭირო, რაც უნდა ისერქოს. რას ამბობ, ოთო? უცხო ნომრიდან რომ მიუვა, იფიქრებს სხვაგან მოხდნო და საერთოდ ყურადღებას არ მიაქცევს. ხო, კაი. თინია. თინია. ნუ მიმესიჯებ. ბიჭო. ჩვენ შორის არც არაფერი ყოფილა, არც არის და ვერც იქნება. და ვერც იქნება. შენი ვანიკო. რა ვანიკო? და მით უმეტეს რა შენი? ჩემი სახელი საერთოდ არ არის საჭირო. აბა როგორ მიხდება ვინ უგზავნის? ბიჭო. დაწერე რა. დარწმუნებული ვარ. მიხვდი? ვინც ვარ? კაი. всё. Message sent. ხო? გაგზავნილიო. ლოდი ჩემზე. ვანიკო. ხო. დაანებე რა ქალებს თავი. არ შემიძლია. მაშინ ქეთუსეს დაანებე და რაც გიდა ისქენი. რას ლაპარაკობ, ბიჭო? ქალების გამო ოჯახი დავანგრიო? ოჯახიც მინდა, ოთო. ოთო, ნაგავი გადაყარე რა. რაო? სამსიტყვიანი მესიჯით გინდა რომ თავიდან მომიშორო? რა ჭკვიანი გოგო ყოფილხარ? ზუსტად ეგ უნდა კი? რატომ არ მპასუხობ? არ მინდა და არ გპასუხობ. იცოდე ასე მარტივად ვერ მიმაგდებ. აუ, ეს მართლა მანიაკია მგონი. დღეს საღამოს 7-ზე შევხვდეთ კაფე ინკოგნიტოში და დავილაპარაკოთ. აუ, არ მინდა შენთან შეხვედრა და დამანებე რა თავი. გირჩევნია მოხვიდე, მე თავს არ დაგანებე. ეს მის ამ ჩემისას თუ რა ხდება? ნუ გეშინია პატარავ, სიყვარული ძნელია, მაგრამ მე ძალიან ტკბილი ვარ. ვაიმე. დამანებე რა თავი, გეხვეწები რა. მაინც ჩემი გახდები. ახლა ხვდები რას გწრობენ ქალები, კაცები რო ჩააცივდებიან ხოლმე მიყვარხარო.
ოთო დაუწიე რა ცოტა. რა მოხდა? არაფერი? მოხდა ძალიან კარგი. რა ხდება? რა ხდება და? აი, დასალურ კურსს ვინარჩუნებთ? სოჭის ოლიმპიადაზეც მივდივართ. ქვეყნის 20% ისევ ოკუპირებულია და ძველი მთავრობის ჩინოვნიკებს ისევ იბარებენ დაკითხვაზე. მოკლედ მშვიდობაა რა. მესიჯებზე გეკითხები. რა მესიჯებზე მეკითხები? აი მაგ მესიჯებზე. ეს არაფერი, ნუ მიაქცევ ყურადღებას. ფასდაკლება საბურავებზეო. ეს ელექტრონიკაზე მთავაზობენ ფასდაკლებას, ნათ. კონკრეტულად სარეცხ მანქანას თუ იყიდით, გასარეცხი თეთრეული მოყვება ბონუსადო. ეს ვინღა? ეს ბანკია. სარეცხი მანქანა თუ გინდათ, უპროცენტო განვადებითო. და ჭურჭლის სარეცხ მანქანაზე განვადება არაო? ჭურჭლის ასე არაო. ეს ალბათ ჰოროსკოპია. წერენ, ასე თუ გაგრძელდა, ნეგატიური დღე გექნებათო. დღეს საეჭოდ ბევრი მესიჯი მოგდის ოთო. ხო, მაგრამ აი უკვე აღარ მომდის. ეს ვინღა? ეს ალბათ საბურავებია ისევ. მაჩვენებ. რა გინდა? მაინტერესებს. როგორ არ გჯერა? რა თქმა უნდა არა. არ მენდობი? ოთო მესიჯი მაჩვენეთ ხო? %-იანი ფასდაკლება საბურავებზე მხოლოდ ერთი დღით. აი, ხო გითხარი? ეს საბურავებზე, მაგრამ ის დანარჩენი მესიჯები ვისი იყო? დანარჩენიც ხო გითხარი ვისი იყო? ოთო არ გახვიდე, თეთრეული უნდა დამაჭიმინო. ეხლავე საყვარელო წყალს დავდე და მოვალ. აი მიდი. ვანიკო, შემოდი სასწრაფოდ. თამანები დავიჯვი მანიაკეში. ოთო, ვინ არის? მათხოვარია. რაო? ვანიკო, დაგვერხა. რატო? დაითვალე სამამდე. 1 2 და 3. კიდე დაითვალე. 1 2 და 3. კიდე. 1 2 და 3. უკვე ნერვიულობდი, სად დაიკარგა ეს ხალი თქო? ვინ ხალი? ვინ და შენი თინია? არა ეგ ჩემი. ჩემი მით უმეტეს არაა. რა უნდა? რა ვიცი მე მწერს ყოველ წუთში ჩემო ლამაზო, საყვარელო, კუდრაჭაო. ლექსებს აწერს, ბიჭო გამაგიჟა კაცი. აი ბიჭო, ნუ აღარ უპასუხებ და მორჩება რა. მე მაგალითად აღარ მწერს. იმიტომ რომ მე მწერს. ოდა ჯიგარი ხარ და ძმა ხარ ძმა. არ ვარ ძმა, ნათია მიჭედავს უკვე. რაში გიჭედავს? კატეგორიულად მოითხოვს წამაკითხე SMS-ებია. მე არ ცხენია ბიჭო, ცოლი ამდენს უნდა გიბედავდეს? შენ რატო გიბედავს ამდენს? მე ეჭვიანობის საბაბს ვაძლევ და შენ არ უნდა გიბედავდეს, მაო. ქალებს არ ესმით მაგდენი. უნდა გაუძლო. ვერ გაუძლებ. ლუც და თევს გისრულობ. ცოტა. სოსისი და კანჭი. არაყიც. მოსულა. 4 ვიქნებით. ცოლები წავიდეთ? რა ცოლები ხო არ გაგიჟდი? ჩემი ანსამბლიდან წამოვიყვან პირველს და ბანს. რა ამბავია ბიჭო, რა მოგივიდეთ? 7-ვე ხო არ მომყავს. სუფრაზე 3 ხმა არ უნდა ისმოდეს? კაი ხო, კაი. არის კიდევ ერთი პრობლემა. რით ვერ მორჩა ეს პრობლემები? იცოდე, ნათიამ თუ მიპოვა, ვეტყვი რომ შენ გააგზავნე. გაგიჟდი ბიჭო, ქეთვისა გაიგებს. აბა რა ვქნა? არ ვიცი, მოიფიქრე რამე. ვერ ვფიქრობ. იცი რა, თუ მოინდომებ, მოიფიქრებ. მომეცი მაშინ შენი ტელეფონი და მივწეროთ რომ ისევ შენ გიმესიჯო. რაღაც ჩემი ტელეფონიდან მივწეროთ. აბა ვისი? ნიკა სახშია. უი? კი? ნიკა მომიგითხე.
მუშაობს ნიკუშ? კი, ყოჩა? მესიჯი მოგივიდა. ვიცი. რას წერე? ბიოგაზის მიღების მარტი მეთოდიკას ცხოველების და ფრინველების ექსკრიმენტებისგან ქართულ სოფელში. მალადეც. კიდე მოგივიდა ოთო მესიჯი. ვიცი თქო. ნიკუშ. საქმე მაქვს შენთან. რა საქმე? მესიჯი გამაგზავნია რა. ანგარიში არა გაქვს? ხო. მაგიტო ვერ უპასუხე მესიჯზე? კი, აბა რა. აჰა, გაგზავნე. იცოდე რაც არ უნდა მოგწეროს? არ ნახო. კაი, და არ წაიკითხო. ბაზარი არა. ჯიქარი ხარ, ნიკუშ. დაპუნტი ეს ხვის მესიჯების კითხვა. ხო, აბა რა. მაგრამ ვერ ვიტან. ძალიან დიდი მადლობა, ნიკუშ. რა მადლობა? ორი თეთრი ერთი მესიჯი. ხო, მაგრამ შენ ახლა ორი თეთრით ორი ოჯახი გადაარჩინე. მართლა? ხო, აბა რა. გაგზავნილია. დადე. ჯერ დავწუნეთ, რომ ყველაფერი რიგზეა. მესიჯი მოვიდა. ხო. შენ მოგივიდა ხო. და მე არ მომსვლია. კი. ძალიან დიდი მადლობა, ნიკუშ. შენი ტელეფონი. და ხო გახსოვს მესიჯები არ უნდა წაიკითხო. საერთოდ ცოტა ხანი ყურადღება არ უნდა მიაქცევ, რაც არ უნდა მოგწერონ. საერთოდ გამოუგთავ ხმასე. გენიოსი ხარ, ნიკუშ, გენიოსი. ოთარ, ხო. სიურპრიზი არა მე? ხო, სიურპრიზია, აბა რა. სიურპრიზია. მაგრამ ევასება სიურპრიზები. გაგიჭირდება ნიკუშ ცხოვრებაში. ოხ, როგორ გაგიჭირდება. რატო? მაგრამ ნუ გეშინია, მე ყოველთვის შენ გვერდით ვიქნები, ძმაო. მადლობა. მადლობა შენ, ნიკუშ. დღეს რაღაც მესიჯები არ მოგდის. დილიდან იციან მოყრამს საზიზღრება. ოთო, არ მომწონხარ რაღაც. სამაგიერად მე მომწონხარ. ძალიან სიმპათიურად გამოიყურები ნათი. ნუ მე აფერისტები. არ გიაფერისტები მართლა. მართლა? ძალიან გიხდება ეს კაბა, პირდაპირ გაკვდება. აუ? ვინა? ნათია. უპასუხე მერე. ხო ნათი? ოთო, ნიკა რატომ არ იღებს ტელეფონს? ზარია ალბათ გამორთული, არ ვიცი. რატომ გამოურთო? მუშაობაში უშლის ალბათ ხელს. ოთო, სახლში თუ ხარ ჩამომაკითხე რა რაღაცები ვიყიდე და ამომატანინე გთხოვ რა ოთო. კარგი ნათი. რა უნდა და? რაღაცები ვიყიდე და ამომატანიო. ჩადი მერე. მიდივა. მიდი. მე ოთო. ოთო, ეს პარკები აქ დადე. ეს პარკები. კვილეული ვიყიდე მარკეტში. ხო და ეგ პარკები საძინებელში შემომიტანე რაღაცები ვიყიდე ზამთრისთვის. კარგი. ოთო, ეგ პარკები შეატანინე და სასწრაფოდ გამოდი საქმე მაქვს შენთან. რა ხდება? გამოდი სალაპარაკო მაქვს თქო. ისა შეატანინე და გელოდები გამოდი ოთო. რა არის ეს? რა? აი ეს. ჩემი მობილური ტელეფონი.
ვისი მესიჯია? რა მესიჯი? შენ თვითონაც ძალიან კარგად იცი რა მესიჯი. მოიცა შენ რამ? მესიჯები შემიმოწმე? დიახაც შეგიმოწმე. როგორ არ გცხვენი ასეთი უმსგავსოს აქციელის? ოთო მორჩი დემაგოგიას. რამე რო არ მეპოვა კიდე ხომ არა მესიჯები ვიპოვე შენს ტელეფონში. მე რა ეწერა იქ ისეთი? უშენოდ ვერ გავძლებ ჩემო სიხარულო შვიცაძე გელოდები კაფე ინკოგნიტოშიო. მე ვერ ხვდები რას ნიშნავს ეს მესიჯი? იმას რომ ამას გწერს ვიღაც გოგო შენ. არა, აბა სარეკლამო მესიჯია და რისი სარეკლამო? კაფე ინკოგნიტოსი. რეებს ბოდავ. ნათი არ ბოდავ, საბურავებს და ახალ კოლექციებზე რომ მოდის ისეთი. რას სულელო ბოთო? არ ვსულელობ, ნათი. ახალი ტენდენცია ეგ სარეკლამო SMS-ებში. ვითომ საყვარელი გწერს ისეთ მესიჯებს გიგზავნიან რომ მიგიტყუონ თავიანთ კაფეში და იქ თუ შეხვედი და ერთი ჭიქა ჩაი მაინც შეუკვეთე. წასულია შენი საქმე. ჩაისთან ნამცხვარს ხომ არ მიირთმევთ? გადასარევი ხაჭაპური გვაქვს. სასმელი გნებავთ რამე? მოკლედ წეწავენ ბოლომდე. აუ რა უსინდისო ხაროთო. რატომ ვარ უსინდისო? იმიტომ რომ ამ ნომრიდან 70-მდე მესიჯია გამოგზავნილი. მერე ჩემგან არის გაგზავნილი. არის. ჯერ შენ მიგიწერია და მერე იმან მოგწერა. რა მივწერე? მაგას რა მნიშვნელობა აქვს? მატყوارა და მოღალატე ხარ როგორც ყველა კაცი. მატყوارა შეიძლება ვარ, მაგრამ მოღალატე ნურას უკაცრავად რა. სასწრაფოდ მითხარი ვინ არის ის კახპა და რითი მჯობია მე. ნათი, შენ არაფრით არ გიჯობია. უბრალოდ არ ვიცნობ. უბრალოდ არ ვიცი. უბრალოდ ეს ის არ არის, რაც შენ გონია. აბა რა არის ეს? უბედური შემთხვევა. აუ არ მაინტერესებს რა. ვინ არის ეს ქალი? ჯერ ერთი რა იცი რომ ქალია? აბა კაცია? დამშვიდი ქალია, ქალი. ხო და ვინ არის თქო ეს ქალი? რა ვიცი მე გიჟია ვიღაცა ოხერი. ხო გიჟი იქნება შენ რომ მოწოხარ, მაგრამ მე არ მაინტერესებს. აბა რა გაინტერესებს? სახელი, გვარი, მისამართი, ტელეფონის ნომერი, იმისი ვინც აქირავებს ვირს. რა? რა და მივუვარდები იმ საზიზღარს, შევსვამ ვირზე უკუღმა და ჩამოვატარებ თათქარიძეზე. შენ სულ გაგიჟდი ხო? შეიძლება გავგიჟდი საერთოდ 15 წელი როგორ გიძლებდით? ნათი დაფიქრდი 15 წლის მანძილზე. რაიმე საეჭირო მიზეზი მომიცია შენ. ეთყობა მე გენდობოდი ზედმეტად. როდის უნდა მეხალატო გოგო 24 საათი სახლში ვდივარ. რეპეტიციაზე რომ დაწანწალებთ თვეში ერთხელ, საყვარელთან დაძვრები შეიძლება? თვეში ერთხელ მიკითხვაზე რომელი საყვარელი დაგთანხმდება? დაბალ ტემპერამენტიანი. და დაბალ ტემპერამენტიანი მე რა ჯანდაბათ მინდა. ეთყობა უკეთესად ეწყობით. ანუ მე ეგეთი ვარ? არ არის გამორიცხული. მაგას ამაღანვე გამოგარიცხინებ, რო შევრიგდებით. ოთო, მე ქეთუსია არა ვარ, არ შევრიგდებით. ნათია, ბოლო-ბოლო ჩამოყალიბდი რაში მადანაშაულებ. ჭარბ ტემპერამენტში და საყვარლის სკოლაში თუ პირიქით? ორივე შემთხვევაში. ორივე ერთად შეუძლებელია. მაშინ იმაში რომ მოღალატე ხარ. არა ვარ თქო. აბა ეგ მესიჯები შენს ტელეფონში რატო მოხვდა? ეს მესიჯები ჩემი არაა. აბა ვისი? სხვისია. კონკრეტულად. მაგას ვერ გეტყვი. რატომ? იმიტომ რომ შენია, ხო? იმიტომ რომ ეგ რომ გითხრა, მაგარ პურმალის ვკარგავ. აი ეგ რო არ მითხრა, ოჯახს დაკარგავ. ხო და ნუ მათქვევინებ, მიხვდი შენით. ჩემით როგორ მივხვდე? მოიფიქრე დაძაბეგონება და მიხვდები. აუ, არც მონდომება მინდა და არც დაძაბვა რა. ოჯახის დანგრევა გინდა, ხო? სხვა გზა თუ არ არის მინდა. არის სხვა გზა, მონდომება და დაძაბვა თქო. მეცა ვერ ვხვდები. შენ ტელეფონში თუა მესიჯები. ესე იგი შენია, ხო? ძალიან მარტივია. ხო, მაგრამ თუ ჩემი არაა, ვისი იქნება? ჩემი? რა შენი გაგიჟდი გოგო, შენ რა შვაში ხარ? აბა, კაცის იქნება, ხო, ქალს თუ მესიჯებს? ნიკასია? მითხარი ნიკასია? მაგას ვერ გეტყვი, დაფიცებული მაქვს. მოიცა, თუ ნიკასია შენი ტელეფონიდან რატო წერდა? ვერ გეტყვით ხო, ხო გითხარი, დაფიცებული მაქვს. ეთყობა ნიკას ნათია უჩხრიკავს ტელეფონს და იმიტომ, ხო? რა ჭკვიანი ხარ, ნათი? ოღონდ მე არაფერი მithქვამს. აუ, მართლა არ ველოდი ნიკასგან ამას რა.
არ მეგონა თუ ასე მალე მობეზრდებოდა ცოლი. არა, ცოტა მოსაბეზრებელი გოგო კია, მაგრამ ასე მალე თუ მობეზრდებოდა. ვაიმე, ნათია მეწოდება. ძალიან მეწოდება. ვაიმე, ოთო რაღაცა ცუდად ვარ. აი, ახლა ნათი დაწყნადი. საყვარელი კი არაა. ეტყობა ნიკა სანამ ცოლს მოიყვანდა, მანამდე ქონდა რაღაც. და ეხლა ეს შორდება და ის თავს არანებებს. ისე მესიჯებიც ეგეთია, ხო, აი რო არ გეშვება. მაგრამ ამ გოგოსიც მესმის, ახლა ამან თუ შეაცდინა და მერე ცოლად სხვა მოიყვანა. მოიცა რა. შეაცინოს მე, მაგრამ სხვა კაცი ვინმე. ეგ არის რა. აუ, მაინც ძალიან ცუდ ხასიათზე დავდექი რა. აი, ნათი დაწყნადი, დაიკიდე და დამშვიდდი რა. გაგიჟდი, როგორ დავმშვიდდე? როგორ და ყურადღება გადაიტანე სხვა რამეზე? რაზე? მაგალითად, გაბრაზებულ გულზე კაი ჩაშუშული გააკეთე. ვაიმე, ოთო, სულ საჭმელზე რატო ფიქრობ? ნათი არ ვფიქრობ საჭმელზე. უბრალოდ მინდა რომ ყურადღება გადაიტანო სხვა რამეზე და დამშვიდე. ვაიმე, ოთო, ძალიან ცუდად ვარ და ცოტა ხანი მისაღებში თუ არ გავედი და ტელევიზორს არ შევხედე, არ შემიძლია და მერე გაგიკეთებ კარგ ჩაშუშულს. კაი, ნათი, გადი ოღონ დამპირდი, რომ ნიკას ნათიას არაფერს არ ეტყვი. ვაიმე, ოთო, როგორ დაგპირდე? ქალი ვარ და მე რა ვიცი რა დროს რა წამომწდება. ბავშვი დაიფიცე რომ არ წამოგცეს და არ წამოგცდება. კარგი. ბავშვს გეფიცები, ნათიას არაფერს არ ვეტყვი. ახლა შენს დამპირდი, რომ ამ პრობლემას მოაგვარებ ძალიან მალე. მე რანაირად მოვაგვარებ, ნათი? დაელაპარაკე ნიკას. კაი, უთხარი რომ ასე არ შეიძლება. კაი. მკაცრად, ისე კი არა შენ რო იცი. უხ, ნიკა, რას გიზავ არ იცი შე საზიზღარო. ვაიმე, რა მეშველებოდა შენ რო არ მყავდე 20. აღიარეთ ახლა ძალიან მაგარი. ნათია, მე 500-ით მეკითხები უკვე. მე შენც მე 500-ით მიპასუხე რა გეზარება? კი, ძალიან გიხდება. მართლა ძალიან მიხდება, ხო? კი. თავიდან რომ მომიშორო, იმიტომ ეთანხმები? არა. მართლა ძალიან მოგწონს, ხო? კი. ჩემს კურტკას ხო ჯობია? კი. ცოტათი ჯობია თუ ბევრად? 1000 ჯერ. ხო, მაგრამ ისიც ხო კაია. რა? ძველი კურტკა ჩემი. კი. აბა რომ მითხარი 1000 ჯერ ჯობიაო, თუ 1000 ჯერ ჯობია, ესე იგი საერთოდ არ ვარგა? ნათია, რა გინდა? არაფერი, გეკითხები, არ შეიძლება? დავიღალე, რა უბედურება, ეს ტანსაცმელზე ამდენი საუბარი, რამეს ჩვენობაა, ვერ გავიგე. უი? მე მგონი ჩხუბს ვიწყებ. დიახაც ვიწყებთ. და ხო შევთანხმდით, რომ არასოდეს აღარ ვიჩხუბებდით. კი, შევთანხმდით და ამიტომაც მე ახლა იქით გავალ. შენ არ გამოხვიდე, რომ გამიმუხტოთ. კაი, ნიკა. რას უყურებ? ნათიკო, რას უყურებ? არაფერს. კინოა? კი, რა კინოა? არ ვიცი. რაზია? არ ვიცი. რა ხდება, ნათია რაღაც ძალიან უცნაურად მესაუბრა. მე საერთოდ ადგა და გავიდა. რა ხდება, ხო არ იცი? რა არის ეს, ნიკა? რა? მესიჯები შენს ტელეფონში. რა? მესიჯები ვნახე თქო შენს ტელეფონში, ნიკა. მომეცი აქ. რას ქვია მესიჯები ნახე? ვისი მესიჯებია ეს, ნიკა? არ მაინტერესებს.
ჯერის მიპასუხე ვინ მოგცა ჩემს ტელეფონში ქეფის უფლება. ჩემმა ქალურმა ინტუიციამ და ცუდი ამბების გაგების აუხსნელმა ჟინმა. არც კი ხრწმენია. კიდე მე უნდა მწვენოდეს? მე უნდა მწვენოდეს? იახ, შენ უნდა გწვენოდეს, მე ნიკა. უნდა მწვენოდეს? ერთი წელიც არაა გასული და ცოლქვარი ვარ და უკვე ვღალატობ. რა? ეს რო ვინმემ გაიგოს ხომ მოგვეჭრა თავი. ნათია, რევს ბოდა ვერ გავიგე ვერაფერი, რა გინდა? ხო, გამოისრულე ეხლა თავი, ვითომ ვერაფერს ვერ ხვდები. საყვარელი ყოლია თურმე ბიჭს. აი ამიტომ მარიდებ თავს ხომ ყოველ ღამე. ხვინაც რო დაიწყო ამ ბოლო დროს? ვაიმე, როგორ ვერ მივხვდი, როგორ? რას ვერ მიხვდი? აი თურმე რატომ მარიდები თავს გუშინ ღამეც? ნათია, გუშინ ღამე თავს იმიტომ გარიდები რომ ოთოს და ნათია ჯერ კიდევ ეღვიძათ. საიდან იცი რომ ეღვიძათ? ჩურჩულით რო ჩხუბობდნენ არ გესმოდა? არ მაინტერესებს. შენ ის მითხარი, ვინ არის ის საზიზღარი ქალბატონი დღეს საღამო 7 საათზე პაემას რო გნიშნავს კაფე ინკოგნიტოში. ვინ საზიზღარი ქალბატონი, რა გინდა საერთოდ? ვისი მესიჯებია აბა ის ნიკა? არ ვიცი. რას ქვი არ იცი? არ ვიცი არა, ჩემი. შენი თუ არის შენს ტელეფონში რა უნდა? მოიცა. სასიყვარულო მესჯებია? დიახ. ვითომ არ იცის? მართლა არ ვიცოდი. მაგრამ ძალიან ცუდი ამბავია ეგ. ძალიან ცუდი ამბავი კი არა. დასასრულია ეს ნიკა. რის დასასრულია? ჩვენი სიყვარულის. ნათია, დაწყნარდი რა, დასასრული არა ისა. ესე იგი რა ხან კაცი ხარ პოლიგამი ხარ? ვახ, ჩემი კარგი ხო გეტყვის სიმართლეს. რა სიმართლეს? დაჭიქე. წარე სიმართლეს. არ მინდა მწარე სიმართლე. აბა რა გინდა? ტყუილი და დამაჯერებელი ტყუილი მირჩევნია. ყურის თქმა არ შემიძლია მე. ნიკა. თუ საყვარელი ყავს არ მითხრა ნიკა რა მირჩევნია არაფერი ვიცი. არ მყავს. და არც ეს მესიჯებია ჩემი, სხვამ გააგზავნა და ესე მითხრა თუ გიპასუხებს, არც შეხედო, არც კი გავიდო წაკითხავო. ვის ხვამ? მაგას ვერ გეტყვი, არაეთიკურია. ვაიმე. ოთომ გააგზავნა? ვერ გიპასუხებ. უარყოფ თუ ადასტურებ? არც ვუარყოფ და არც ვადასტურებ. ესე იგი ოთო, ვაიმე, საზიზღარი ოთო, ცოლს ღალატო? შუმად, გოგო. მაგრამ მაგისიც მესმის 15 წელია ეთყობა მობეს და ნათია სატანა 15 წელიწადში ნათია კი რა ისეთები ბეზდება თხალს გაგიჟდები გეყოფა ეხა აი მე ხლა შემეწოდა ნათია გუში რა ბედნიერი სახით რეცხავდა ოთოშოხას ნეტაგენახა ნათი იცოდე არავის არაფერი არ უთხრა ეგ როგორ საერთოდ არავის არაფერი აბა ესე ვუყუროთ როგორ ენგრევა შენ ძმას ოჯახი მე დაველაპარაკები ჩემ ძმას. დღესვე მაშინ. ოთო, თუ გინდა მე და ნათია გავალთ და თქვენ დაილაპარაკეთ. არა, იყავით ჯერ. რაზე უნდა ილაპარაკონ? რა ვიცი, რამეზე. ხო, რამეზე ლაპარაკი არ იქნებოდა ცუდი, არა ნიკა? კი. დავილაპარაკებთ. ხო? ოთარ. წამოერთი გავიდეთ იქით. ვახშამი რამდენი ხანში იქნება? 15 წუთში. კარგი, გავიდეთ. ნათი გეხვეწები რა, რაც არ უნდა მოხდეს, შენ არაფერზე არ ინერვიულო, კარგი? ვაიმე, რა საყვარელი ხარ ნათი. მე არაფერზე არ ვინერვიულებ, მაგრამ შენც არაფერზე არ ინერვიულო, კარგი? მე რაზე უნდა ვინერვიულო? რაც არ უნდა მოხდეს არაფერზე. ნათი, მე რა მაქვს ანერვიულო, მთავარია შენ არ ინერვიულო არაფერზე, ხო? ხო, მაგრამ შენც არაფერზე არ ინერვიულო. ვერ გავიგე, რასაც გეუბნები, რატომ იმეორებ? მე ვიმეორებ თუ შენ იმეორებ? რაღაც ისეთ შეგრძნება მაქვს, თითქოს ჩემზე რაღაც იცი. მეც ისეთი შეგრძნება მაქვს, თითქოს შენ იცი რაღაც ჩემზე. მე კი ვიცი რაღაც, მაგრამ დამიჯერი არ ღირს ნერვიულობად რა. მეც კი ვიცი ნათი რაღაც შენზე, მაგრამ ძალიან გთხოვ არ ინერვიულო. შენ რა იცი ჩემზე? ჯერ შენ მითხარი? მე ვერ გეტყვი, დაფიცებული მაქვს. მეც ვერ გეტყვი. სიტყვა მივეცი ნიკას.
აუ, მე ესე არ შემიძლია რა. აუ, არც მე არ შემიძლია. დავლიოთ ყავა? სხვა რა გზა გვაქვს? რაზე გინდოდა ჩემთან დალაპარაკება, ჯერ შენ მითხარი. არაფერი ნიკუშ, რაღაც სისულელე იყო. დაივიწყე რა. მაშინ მე უნდა დაგელაპარაკო. რა გინდა? ოთარ, არც კი ვიცი როგორ გითხრა. პირდაპირ მითხარი. კაი, რატომ ღალატობ ცოლს? რა? გაგიჟდი რეებს ბოდა. აზრი არ აქვს უარყოფას, ვიცი რომ ღალატობ ცოლს. საიდან იცი? მესიჯებიდან. ხოთამბერი ტელეფონს არ ვნახავ. ხო და არც მინახავს, მონათია ვნახა. შენ მანათია? კი. ტელეფონის გაჩხებას გიბედავს ბიჭო უკვე? აუ, ეხლა მაგას მნიშვნელობა არა აქვს რა. შენ მითხარი რატომ ღალატობ ცოლს? არ ვღალატობ. ვანიკომ თხოვა ამ დილით მესიჯი გამაგზავნე ვიღაც გოგო გადამეკიდა და უნდა გაუვიასწრო რომ თავი დამანებოსა. და თავის ტელეფონით რატო არ გააგზავნა? ქეთუსიას რო არ ენახა. იმასაც შენსავით აჩმორებს ცოლი და ტელეფონს უჩხრიგავს. მერე? მე დაიწყო ამ გოგო მესიჯების მოწერა გაუთავებლად. მეც ვერ პასუხობდი. რატო? ნათიას რო ენახა? ანუ შენს გაჩმორებს ცოლი. ეგ არაა ეხა მნიშვნელოვანი. შენგან იმიტომ გავაგზავნე, რომ ჩემთვის თავი დაენებებინა. ბიჭო, შენ კი დაგანება თავი, მაგრამ მე მემწერდა ნათია ვნახა. რაო მე? რაო და სიმართლე უთხარი. რა სიმართლე? რომ შენ გააგზავნე. მოიცა, ნუ გონია რომ მე საყვარელი მყავს და მარტოა სამზარეულოში ჩემსოლთა ერთად? კი. სიმართლე რატო არ უთხარი? რა სიმართლე? ვანიკომ რო გააგზავნა. ვანიკო პურმარელის კისრულობს ამ ამბავს თუ არ გაუბაზრებთ. რა ბიჭო? და ამის გამო დამაბრალეთ ყოილი? ნიკუშ მაგარ პურმარელის კისრულობს. შენს დაპატიჟებული ხარ. გაგიჟდი? შენ ცოლს გონია რომ მე ცოლს ვღალატობ და შენ კიდე პურმარილიო. აბა რა ვქნათ? ყველაფერი უნდა უთხრათ. მე პურმარელი? მე ვიკისრებ. კარგი ჯიგარი ხარ. ბიჭო, ამაზე რა ვქნაე? როგორ გავაჩერო ეს გოგო? გაუჩერებლად წერს ბიჭო, ვაიმე? მიწერე რომ თავი დაგანებოს, ვა. ჩემით ვერ მიწერ. სხვისგან მიწერე. შენით? გაგიჟდი? აბა? მოვედით ჩვენ. ბაბუ გამეღეკარი ერთ წუთი. მადლობა. ამას მაინც არ უმოწმებს ცოლი მესიჯებს. მაპატიე მამა. მოკლედ, არც შენ ნათია და არც შენ ნათია. ქმარი არ გღალატობ. როგორც ჩანს, ესენი რაღაცაზე შეთანხმებულან. არაფერზე არ შევთანხმებულ ვართ, სიმართლეა. ანუ შენი ტელეფონით არ მიუწერია ოთოს მესიჯები იმ გოგოსთვის? რა? კი მიწერა, მაგრამ იმიტომ მიწერა, რომ თავისით ვერ წერდა. აბა ნიკა მიწერა ჩემი ტელეფონით მესიჯიო. ნათია ვანიკო მიწერა, მაგრამ ეხა ჩუმად. რას ქვია ჩუმად? ჩუმად ქვია იმას, რომ ჩუმად. ბავშვებო, მე ხლა ბაზარაში შევალ და 15 წუთში ვივარშოთ, ხო? კარგი ვახო ბიძია. კარგი მამა. გამაგებინე, ახლა რას ნიშნავს ჩუმად? ნათია და ნათია. ქეთუსეს არაფერი უთხრათ. რატომ არ უნდა ვუთხრათ, ჩვენ არ გვაქვს უფლება მეგობარს სიმართლე დავუმალოთ. მასე ვანიკო ქმარია და უმალავს. შენი აზრით რომელი უფრო ახლობელია, ქმარი თუ მეგობარი? აბა ქეთუსია მტყუილში უნდა იცხოვროს? ნათია, დამიჯერე. ქეთუსია მტყუილში ვარ იცხოვროს, მოიწყეს, ცოდუა. არ ვიცი, უნდა მოვიფიქროთ. გოგოებო! ვერ წარმოიდგეთ რა მოხდა? რა მოხდა? ქმარი არ მღალატობს. რას მელაპარაკები? მოკლედ, ჩემი დაქალის დაქალია ერთი გოგო, თინია. თინია? ხო, ძალიან ლამაზი გოგო და ამასწრეს შევხვდით ერთმანეთს. დავლიეთ, მე ქმარზე ჩამოვარდა ლაპარაკი, ვის ღალატობს, ვის არა, ვის კიდე უნდა რომ უღალატოს, მაგრამ ვერა.
მოდი ვიღადაოთო, მეო შენქმარსო დავეჩალიჩებიო. თუ წამოვიკიდეო, არ უნდა ენდო. მეც ვიფიქრე დაეჩალიჩოს თქო. ახალი მაგნიტოფონი მინდა მანქანაში და რამეში რომ მყავდეს ვანიკო გამოჭერილი არ მაწყინდა თქო. მერე? ხო და დღეს მირეკავს თინია. რა არ ვქენიო, ისაო, ესაო, მესიჯები ვწერეო, ფოტოები ულაიქეო, მაგრამ არაფერი არ გამომივიდა, ეს რა ქმარი ყოლიაო. ყოჩა ვანიკოს. ხო გოგო, ცოტა გული კი დამწყდა მაგნიტოფონზე, მაგრამ ვანიკო რო არ მღავატოს, მაინც ძალიან გამიხარდა. მაგარია ძალიან. კი, ძალიან. კაი, გავიქეცი. ძალიან მიყვარხართ. მეც. აჰა. მართალი ყოფილა ვანიკო ის გოგო თვითონ მეჩალიჩებოდაო. აუ როგორ მიყვარს ყველაფერი როცა კარგად მთავრდება. მეც. მეც. მე კიდე მიყვარს, როცა გონია რომ ყველაფერი დამთავრდა და უცებ რაღაც უცნაური მოხდა. მე დღეს ვახშამზე ვეღარ დავრჩები. რატო? გადაუდებელი შეხვედრა გამომიჩნდა 7 საათზე კაფე ინკოგნიტოში. აბა, ჭკვიანად იყავით. ვაუ.